Regionში წყალმომარაგების პროექტის განხორციელება იწყება. Სიახლე ხუთივე მუნიციპალიტეტს ეხება. Უზრუნველყოფს თუ არა პროგრამა მაღალმთიან სოფლებში წყლის საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას. ჩემი კოლეგა კი ამბობთ. Წყალი ყველაფერს ცვლის. Ამ სლოგანით აჭარის ხუთივე მუნიციპალიტეტში სასმელი წყლისა და წყალარინების პროექტი იწყება. Თავობის თავმჯდომარის თქმით, პროექტის განხორციელება სოფლად საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებასა და ტურისტული პოტენციალის გაზრდას შეუწყობს ხელს. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან ხელშეკრულებას, რომელიც არის წინაპირობა, რომ აჭარაში სოფლებში, დაბებში 200,000-ზე მეტ ჩვენს მოქალაქეს ექნება თანამედროვე წყალმომარაგებისა და წყალანერების ინფრასტრუქტურა. Და ეს გაკეთება ძალიან მალე. ჩვენ ვაპირებთ ძალიან აქტიურად ყველა დაბაში, ყველა სოფელში ქონდეს თანამედროვე წყალმომარაგება. პროგრამა ქობულეთის, ხელვაჩაურის, ქედის, შუახევისა და ხულოს მუნიციპალიტეტებში თანამედროვე სტანდარტების წყლისა და წყალარინების სისტემის დანერგვას ითვალისწინებს. აჭარის მთავრობაში მიაჩნიათ, რომ მაღალმთიანი სოფლების წყლის კომუნიკაციის თანამედროვე ინფრასტრუქტურით აღჭურვა ეკოტურიზმის განვითარების თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უპრეცედენტო პროექტი ჩვენი რეგიონისთვის, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ 215,000 ჩვენ თანამოქალაქეს გადაუწყვეტავს წყალთან და წყალმომარაგებასთან დაკავშირებულ პრობლემებს და გამოწვევებს. მნიშვნელოვანია აგრეთვე, რომ ის მისცემს ბიძგს უშუალოდ რეგიონებში და მუნიციპალიტეტში ინსტიტუციური განვითარების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ახალ მიმართულებებს მოგვცემს უშუალოდ საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესების თვალსაზრისით. დაბებსა და სოფლებში წყალმომარაგებისა და წყალარინების პროგრამა საქართველოს მთავრობის, გერმანიის რეკონსტრუქციის ბანკისა და ევროკავშირის ერთობლივი თანამშრომლობით იწყება. პროექტის ღირებულება 50 მილიონი ევროა. ევროკავშირი გრანტის სახით გამოყოფს ამ მნიშვნელოვანი პროექტისთვის თანხას. ჩვენ ძალიან ამაყები ვართ იმით, რომ შესაძლებლობა გვაქვს გავიდეთ აჭარის რეგიონის სოფლებში და გავაუმჯობესოთ ამ პროგრამის ფარგლებში წყალმომარაგება და წყალარინების შესაბამისი მომსახურება იმ მოსახლეობისთვის, რომელსაც დღემდე ამის საშუალება არ ჰქონდათ. მაგრამ ძალიან მალე მათ ექნებათ გამართული 24 საათიანი წყალმომარაგება. სამუშაოები 5 წელზეა გათვლილი და მას მონიტორინგს პარტნიორი ორგანიზაციები, გერმანიის რეკონსტრუქციის ბანკი და ევროკავშირი გაუწევენ. ხუთივე რაიონში მოხდება ერთდროულად წყლისა და წყალარინების პროექტების დაწყება. ყველა პროცესი გაკონტროლდება მათი მხრიდან. როგორც ბანკის მხრიდან წარმომადგენლები, თქვენ ხედავდით შეხვედრაზე, ანუ ბანკის ასევე ეს ორი საკონსტიტუციო ორგანიზაცია იქნება ზედამხედველი ინჟინრები დაკომპლექტებული თავიდან ბოლომდე, ვინც გაუწევს მონიტორინგს. პროექტის საკონსულტაციო ჯგუფებისთვის ტენდერი 2018 წელს გამოცხადდა. სამუშაო პროცესის მიმდინარეობას პროგრამის ფარგლებში შექმნილი სააქციზო საზოგადოება ბათუმის წყლის ალიანსი უხელმძღვანელებს.